საღამომშვიდობის საქმის კურსი დღის შემაჯამებელი გამოშვებით ბრუნდება ეთერში, რომელსაც ბექა ბაციკაძე გაუძღვება. გიორგი ბაჩიაშვილი თანაინვესტირების ფონდის ხელმძღვანელის თანამდებობას ტოვებს და თანაინვესტირების ფონდის მმართველთა საბჭოში ინაცვლებს. ფონდის აღმასრულებელი დირექტორის თანამდებობას კი დღეიდან ფონდის მმართველი დირექტორი ტურიზმისა და უძრავი ქონების მიმართულებით ცოტნე ებრალიძე იკავებს. რაც შეეხება გიორგი ბაჩიაშვილს, ის თანაინვესტირების ფონდს მისი დაარსების დღიდან 2013 წლიდან ხელმძღვანელობდა. გიორგი ბაჩიაშვილმა დღეს განცხადებას გაავრცელა. მე ვამაყობ, რომ ფონდის შიგნით არსებობენ ისეთი პროფესიონალები, რომლებიც უზრუნველყოფენ მის ეფექტურ მართვას. მინდა ასევე აღნიშნო, რომ როგორც მრჩეველთა საბჭოს თავმჯდომარე, ვიქნები იმის გარანტი, რომ ფონდი წარმატებით გააგრძელებს მუშაობას თავისი მანდატის შესაბამისად. განსაკუთრებულ მადლობას ვუხდი ბატონ ბიძინა ივანიშვილს იმ ნდობისთვის და მხარდაჭერისთვის, რომელიც მან მთელ ჩვენს გუნდს გამოუცხადა. ჩვენ გვჯერა, რომ ფონდის თითოეული პროექტი დადებით გავლენას იქონიებს ჩვენი ქვეყნის ყოველ მაცხოვრებელზე. რაც შეეხება ბოლო მონაცემებს, თანაინვესტირების ფონდი ამ დროისათვის 2 მილიარდ 200 მილიონი დოლარის ღირებულების პროექტებს ახორციელებს და ჯამში ფონდში 10,000-მდე ადამიანია დასაქმებული. მე აქ შეგახსენებთ, რომ გუშინ ფონდის მშენებარე სასტუმროდან პანორამა თბილისიდან 3 მუშა გადმოვარდა უსაფრთხოების წესების დარღვევისთვის. სახელმწიფო შრომის ინსპექციამ სასტუმროს მშენებლობა შეაჩერა. თბილისის ვიცემერის ირაკლი ხმალაძის განცხადებით, პანორამა თბილისი მერის საზედამხედველო სფერო არ არის. ამის შესახებ ხმალაძე მუნიციპალიტეტის მთავრობის ხდომის დასრულების შემდეგ განაცხადა, როგორც მან აღნიშნა, იქიდან გამომდინარე, რომ პანორამა თბილისის პროექტი მასშტაბურია, ის მეხუთე კატეგორიაშია გაყვანილი. შესაბამისად, ხმალაძის თქმით, სამშენებლო ობიექტი ეკონომიკის სამინისტროს მეთვალყურეობის ქვეშაა. ჯანდაცვის თემით განვაგრძობთ გადაცემას. ჯანდაცვა ის მიმართულება, სადაც ბოლო წლებში საქართველოს სახელმწიფო ბიუჯეტიდან ყველაზე დიდი თანხები იხარჯება, მაგალითად ჯანდაცვის ხარჯები 2018 წლის ბიუჯეტის ხარჯების 28%-ზე მეტი იყო დაგეგმილი. ამასთან ყოველწლიურად სულ უფრო იზრდება მოსახლეობის საყოველთაო ჯანდაცვაზე გაწეული ხარჯები, თუმცა რამდენად სწორად ხარჯავს სახელმწიფო თანხებს და რა პრეტენზიები აქვს ჯანდაცვის სამინისტროს კლინიკებთან, სალომე მეცხვარეშვილი მუშაობდა თემაზე. ვნახოთ მის სიუჟეტი. ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტომ სამედიცინო კლინიკები 56 მილიონი ლარით დააჯარიმა. საუბარია 197 სამედიცინო დაწესებულებაზე საქართველოს მასშტაბით. დარღვევები კი უწყება 2016-18 წლების პერიოდზე აღმოაჩინა. დაჯარიმებულთა შორის მოხვდნენ ყველაზე მსხვილი ქსელური სამედიცინო დაწესებულებები, მედალფა, მედკაპიტალი, ჯეოჰოსპიტალსი, ევექსი და ასე შემდეგ. მოგვიანებით ჯანდაცვის მინისტრმა განმარტა, რომ ეს არასწორად მიღებული თანხებია ბიუჯეტიდან, რაც კლინიკებმა უკან უნდა დააბრუნონ. ამ კონტექსტში დავით სერგეენკომ ყალბი დოკუმენტაციაც ახსენა. ჯანდაცვის სამინისტროს სოციალური მომსახურების სააგენტოში კი განმარტავენ, რომ კლინიკებში დარღვევები ძირითადად პაციენტების რეგისტრაციას ეხებოდა, როდესაც დოკუმენტაციასთან არ ახლდა პირადობის მოწმობის ასლი, ხელმოწერა და მსგავსი დეტალები. სოფლად მცხოვრები მოსახლეობა დარეგისტრირებული ყავდათ, როგორც ქალაქად მცხოვრები მოსახლეობა და რამდენადაც სოფლად მცხოვრები მოსახლეობის პირველადი ჯანდაცვა ასევე გათვალისწინებულია სხვა სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში. შესაბამისად, სოფლად მცხოვრები მოსახლეობის ყოველთვიურად დასანაზღვრებელი თანხა საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში 86 თეთრით ნაკლებია. ამდენად ამ არასწორი რეგისტრაციის შედეგად მიმწოდებლები ზედმეტად ითხოვდნენ კაპიტაციური წესით ასეთ მოსარგებლებზე დაფინანსებას. ჯარიმების ამოღება სამინისტრომ დაკავების გზით დაიწყო, ანუ თანხას, რომელიც საყოველთაო ჯანდაცვის ფარგლებში კლინიკებს ერიცხებოდათ, აკლდებოდა 50%, რაც კლინიკებმა გააპროტესტეს. მათი თქმით, ასეთ პირობებში საქმიანობის გაგრძელებას უბრალოდ ვერ შეძლებდნენ. სწორედ ამის შემდეგ ჩაერთო საქმეში ბიზნეს ომბუდსმენი. სამედიცინო დაწესებულებებს კი სანქციების ნაწილი ჩამოეწერათ. შედეგად დღეს კლინიკების დავალიანება 13,5 მილიონი ლარია. სოციალური მომსახურების სააგენტომ კი დარჩენილი თანხის გადახდის უფრო მოქნილი მექანიზმი შეიმუშავა. გარკვეული, ასე რომ ვთქვათ, დარღვევები ფიქსირდებოდა მაკონტროლებელის მხრიდან ამ კლინიკების შემოწმების ნაწილში, თუმცა ჯარიმები არის საკმაოდ მაღალი და აღნიშნული მაღალი ჯარიმების შეეძლო, ასე რომ ვთქვათ, გარკვეული შეფერხება გამოიწვია მათ საქმიანობაში. რაც შეეხება თავად კლინიკებს, დაჯარიმებულთა უმეტესობა ამ თემაზე ხმამაღლა არ საუბრობს, თუმცა ჯანდაცვის სამინისტროს ნაბიჯებს არ ეთანხმება. კლინიკების ნაწილი არასწორად მიიჩნევს სამინისტროს გადაწყვეტილებას, რომ თანხები უკან უნდა დაბრუნდეს და სასამართლოში ჩივილს გეგმავს. ერთ-ერთი ასეთია პოლიკლინიკების ქსელი მედკაპიტალი, რომელიც 19 მილიონით დაჯარიმდა, სანქციების ჩამოწერის შემდეგ კი მათი დავალიანება 6,5 მილიონს შეადგენს.
კლინიკის დირექტორი ამბობს, რომ ეს თანხები გახარჯულია და მოხმარდა თანამშრომლებისთვის ხელფასების გაცემას, პაციენტების მომსახურებასა და სხვა. იძახიან, რომ ყალბდებოდა დოკუმენტაცია, მაგრამ თუ ვინმესთან ყალბდებოდა, მე არ ვიცი. ჩემთან ნამდვილად არ ყალბდებოდა. იყო პრეცედენტები, მე ხა სახელს დაგვარებს ვერ დავასახელებ, შეგვის ეს მათი საქმეა. მაგრამ ვინც აყალბებდა და დანაშაულს ჩადიოდა, ეს უკვე კრიმინალთან აქვს საქმე ბატონო და გაყალბებასთან და იქ სხვა ფორმით უნდა ებრძოლო. კლინიკის დირექტორი ამბობს, რომ სამინისტრო მათ დეტალებზე ედავება და აჯარიმებს მაგალითად ისეთ შემთხვევებშიც, როცა პირადობის მოწმობაში რიცხვია გადასწორებული. ამას არ უარყოფენ არც ჯანდაცვის სამინისტროში და აცხადებენ, რომ ეს მკაცრი აღრიცხვის დოკუმენტაციაა, სადაც სიზუსტე მნიშვნელოვანია. რატომ დადგა სახელმწიფო ამ პრობლემის წინაშე და ვინ გახარჯა თავის დროზე არასწორად ბიუჯეტის თანხები? სადაზღვევო კომპანიის ასოციაციაში აცხადებენ, რომ გასაკვირი არ არის, როცა ხელისუფლებას უჭირს დახარჯული თანხების გამჭვირვალობისა და ეფექტურობის შემოწმება, რადგანაც მოსახლეობას ჯანდაცვის მომსახურებებს აწვდის კლინიკების მეშვეობით, რომლებსაც შემოსავლების სამსახურის გარდა საგადასახადო ვალდებულებები პრაქტიკულად არავისთან აქვთ. დევი ხეჩინაშვილი ამბობს, რომ მაშინ, როდესაც სახელმწიფო მოსახლეობას მომსახურებებს სადაზღვევო კომპანიების გავლით სთავაზობდა, მსგავსი პრობლემების წინაშე ნაკლებად დგებოდა, რადგანაც ეს სექტორი ერთ-ერთი ყველაზე გამჭვირვალეა. ეს პრობლემა ამა თუ იმ ზომით ახლავს ყველა ფონდის მიერ დაფინანსებულ ჯანდაცვის სისტემებს. ეს არის სწორედ ის მდგომარეობა, როდესაც ხარჯები მირბის, მერე რაღაცის ხნის მერე ხდება დაჯარიმებები, ისინი და რთული ვითარება. თუმცა ისიც უნდა ვთქვათ, რომ ძალიან გაიზარდა სახელმწიფო დანახარჯები ფაქტიურად იგივე სერვისზე და სამედიცინო ელიტა კმაყოფილია. საყოველთაო ჯანდაცვის პროგრამა 2013 წლიდან ამოქმედდა და ყოველწლიურად სულ უფრო მეტი თანხა იხარჯება ამ მიმართულებაში. 5 წელში თანხა არათუ გაორმაგდა, არამედ დაახლოებით 2,2-ჯერ გაიზარდა. საყოველთაო ჯანდაცვის ხარჯები ვერ შეამცირა ვერც რეფორმის მეორე ტალღამ, როდესაც გაიმიჯნა საყოველთაო და კერძო დაზღვევის პაკეტები, რის შემდეგაც კერძო დაზღვევის მქონე პირები ვეღარ სარგებლობენ საყოველთაო დაზღვევით. ფაქტია, ჯანდაცვაზე დახარჯული თანხები იზრდება, თუმცა ჯერ არავის დაუთვლია, რამდენად ეფექტურად იხარჯება სახელმწიფო ბიუჯეტიდან მილიარდები. საბანკო რეგულაციების ამოქმედებიდან სამი თვის თავზე საქართველოს ბანკის გენერალური დირექტორი აცხადებს, რომ მოკლევადიანი გავლენა ამოწურული არჩილ-გაჩილაძის შეფასებით მომავალში ქვეყნის ეკონომიკა და მოსახლეობა მიიღებს იმ ბენეფიტს, რაც ნაკლებ რისკიანობასთან არის დაკავშირებული. ნებისმიერი ტიპის სხვა მოკლევადიანი გავლენა ფართო ძირითადად არის ამოწურული და აწინ მომავალში იქნება ის ბენეფიტები, რომელსაც ეკონომიკა მიიღებს და ეს ბენეფიტები დიდად იქნება გამოსახული ნაკლებად რისკიანობით. შესაბამისად, კრიზისის შემთხვევაში დარტყმის ამტანიანობა საქართველოს და ჩვენ მოსახლეობას ექნება მეტი და ეს ძალიან დიდი სიკეთეა. რაც შეეხება შეკითხვას, უნდა შეარბილოს თუ არა სებმა რეგულაციები, გაჩილაძე აცხადებს, რომ ამ თემაში არ ჩაერეოდა. ეროვნული ბანკმა განაცხადა, რომ ის აკვირდება მოვლენების განვითარებას და თვითონ განსაზღვრავს, რამდენად შეიძლება ოდნავ შეარბილოს, ან ოდნავ დაიკავს იგივე პოზიცია, როგორც დღეს არის. ამ თემაში მე არ ჩავერეოდი. ჯამური პორტფელი იზრდება. შესაბამისად, შეიძლება ითქვას, რომ მაშინ როცა სიტყვა სამხმარებლო სესხების შედარებით ნაკლებიც და არის, ან კლება არის, იპოთეკური სესხები მაინც იზრდება, განსაკუთრებით მაშინ, როცა ჩვენ შეგვიძლია, რომ ლარის საკმაოდ მიზიდველი განაკვეთით სესხები შევთავაზოთ ჩვენ მოსახლეობას იპოთეკური დაფინანსების კუთხით. ეს საკმაოდ პოპულარული პროდუქტია. 2019 წლის მარტში საარსებო შემწეობის მიღებთა რაოდენობა 4982 ადამიანით გაიზარდა. სოციალური მომსახურების სააგენტოს სტატისტიკის მიხედვით მარტში სახელმწიფოსგან შემწეობას 451.122 ადამიანი იღებდა, რაც მთლიანი მოსახლეობის 12.1%-ია. თებერვალში კი ფულად დახმარების მიმღებთა რიცხვი 456.150-ში ადგენდა. ამავე სტატისტიკის მიხედვით საარსებო შემწეობის მიმღებთა ყველაზე დიდი რიცხვი თბილისში ფიქსირდება, დედაქალაქში ფულად დახმარებას სახელმწიფოსგან 99.959 ადამიანი იღებს. მეორე ადგილზეა იმერეთი 62.990 ადამიანი, ღარიბი მოსახლეობით სამეულში შედის
სამეგრელო ზემოსვანეთი აქ საარსებო შემწეობას 54307 ადამიანი იღებს. რაც შეეხება სოციალური მომსახურების სააგენტოში რეგისტრირებული მოსახლეობის რაოდენობას, ის 2019 წლის მარტში თებერვალთან შედარებით 6424 ადამიანით გაიზარდა. ეკონომისტი ირაკლი მაკალათი ეგვიერთება პირდაპირ ეთერში თემაზე სასაუბროდ. საღამოს ბატონო ირაკლი, მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. მე მინდა რომ სხვა თემებსაც შევეხო, ამასთან დღეს თქვენთან საუბრისას, მაგრამ დავიწყოთ საარსებო შემწეობის მიღებთა რაოდენობით. 4982 ადამიანით ზრდა, ასე ვთქვათ, რა ტიპის მოლოდინს აჩენს და რა შეფასება გაქვთ თქვენ როგორც ეკონომისტს? პირველ რიგში მოგესალმებით და მადლობას გიხდით მოწვევისთვის. ის რომ იზრდება ადამიანების დახმარება, რომელიც სახელმწიფო გასცემს დახმარებებს, ცხადია ეს ნიშნავს რომ სიღარიბის დონე ქვეყანაში იზრდება და ეს ზრდა უკვე დამახასიათებელი არა თქვა რაღაც წლების დინამიკაში, არამედ უკვე თვეების დინამიკაში წაისახა. რადგანაც უკვე მარტის თებერვალთან შედარებით, იანვართან შედარებით ეს რაოდენობები გაზრდილია. ამავე დროს გაზრდილია ცხადია ფულადი დახმარებების მოცულობებით, მაგალითად, მარტში ამ ერთი თვის განმავლობაში დაახლოებით ეს არის 27 მილიონამდე იხარჯება ამ ადამიანებზე გაცემული დახმარებები და მარტში იანვართან შედარებით ეს დახმარებების ზრდა გაზრდილია 206,000 ლარი. არის ხოლმე ასე ვთქვათ განცხადებები, რომ აი რაღაც შეიცვალა თქო მიდგომა მეთოდოლოგია და ამან გამოიწვია ის რომ 4982 ადამიანით გაიზარდა. ეს არის რამე კავშირში დღევანდელ მონაცემებთან? ეს კავშირში არის ციფრებთან, რადგანაც მეთოდოლოგიის ცვლილება და ხდება ხოლმე მეთოდოლოგია. ბოლო პერიოდში არ მოხდა, მაგრამ როცა მოხდა რამდენიმე წლის წინ ეს ამან გამოიწვია კიდევაც ასე ვთქვათ დახმარების ქვეშ მყოფი ადამიანების რიცხოვნობის ზრდა და ამაზე იყო აპელირება, რომ რადგანაც მეთოდოლოგია გადაიხედა, ამიტომ გაიზარდა ამ ადამიანების რაოდენობა, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ თუნდაც ის მაჩვენებელი რაც ახლა გვაქვს და ამ ადამიანების გაცემული დახმარებები, ესეც ხო ძალიან მიზერულია და ვერან ვერ იტყვის, რომ ამ ადამიანების რაღაც შრომის უნარიანობას აკმაყოფილებს და რაღაც მინიმალურ სტანდარტებსაც კი ვერ აკმაყოფილებს ის ფულად დახმარებები, რა ფულად დახმარებების დღეს არის. მაგრამ რეალურად თითოეული ადამიანის რასაკურველად ჯამში ხარ ვისაუბროთ, რომ აი 27 მილიონი არის გადარიცხული დიდი ციფრია, მაგრამ უკვე თქვენც ახსენეთ რაღაც რა რაოდენობის ადამიანებზეც არის გაცემული, ცხადია ეს ასე ვთქვათ ამ ადამიანებისთვის არ არის დამაკმაყოფილებელი და ის რომ მეთოდოლოგია იცვლება დადებითია, თუმცა ვერანაირ კრიტიკას ვერ უძლებს და ვერანაირ ასე ვთქვათ სოციალურ უზრუნველყოფას ვერ ახდენს ამ ადამიანების, რომელსაც რეალურად ჭირდება დახმარება. საყურადღებოა თუ არა ის რომ თბილისში არის ყველაზე მეტი ასე ვთქვათ ასეთი ადამიანი, ვინც სოციალურ დახმარებას იღებს, გასაგებია რომ თბილისი არის ყველაზე მოსახლეობით მოცულობითი ქალაქი, ყველაზე მეტი ადამიანი თბილისში ცხოვრობს, მაგრამ ეკონომიკურადაც ყველაზე აქტიური და ასე ვთქვათ ყველაზე შემოსავლიანი არის თბილისი, მაგრამ მაინც აქ ფიქსირდება ყველაზე რასაკურველია, იცით რა არის, აქ რასაკურველია, რადგანაც რაოდენობრივად მეტი ადამიანი ცხოვრობს და რაოდენობრივად მეტი ადამიანი მოუწევს, რომელსაც დახმარება სჭირდება, ეს ჩვეულებრივი სტატისტიკაა, ეგ შესაძლებელია თუ გამოვიყენებდით, მაგათად ეს იქნებოდა კარგი შეფარდებითი მაჩვენებლებს თუ ავიღებდით და ამ ხრივ მთლიანი მოსახლეობის, ანუ მთლიანი ამ ადამიანების წილი თბილისში მოდის 8.8%-ია და ეს საკმაოდ დაბალი მაჩვენებელია მთლიან რგოლში. და აი აქ თუ ასე ვთქვათ შეფარდებითი მაჩვენებლების ანალიზს გავაკეთებდით, რაჭა-ლეჩხუმი და ქვემო სვანეთი არის ლიდერი და 41.8% მოდის მოსახლეობის დახმარებების დახმარება. ანუ ცხადია ეს ნიშნავს იმას, რომ ამ რეგიონში საკმაოდ მძიმეა ვითარება, შემდეგ მოდის რაღაც შიდა ქართლის სამეგრელო ინდიკატორი, სწორი ინდიკატორი ალბათ რეგიონის განსახასიათებლად. ყველაზე დაბალი თითქმის არის შეფარდებითი მაჩვენებლით 8.8% თბილისში და როგორც ყველა სხვა ეკონომიკურ პარამეტრში თბილისი არის თავკომბალა და ყველაზე მეტად განვითარებული დღეს არის თბილისი და უჭირს ასაკურველია რეგიონებს და ეს რეგიონებს რომ უჭირს ეს ნებისმიერ სხვა რაღაც ინვესტიციების მოზიდვა იქნება თუ ეკონომიკური და თუ იგივე სოციალურად დაუცველი ადამიანების რიცხოვნობა აისახება კიდევაც ამ რეგიონებში. კი ბატონო, დიდი მადლობა ირაკლი მაკალათი იყო ჩვენი სტუმარი, მადლობა მას გადაცემაში მომბრძანებისთვის და წარმატებებს უსურვებთ. ჩვენ განვაგრძობთ საქმის კურსს საპენსიო სააგენტო იმ კომპანიებსაც დააჯარიმებს, რომლებმაც საკუთარი 2%-იანი საპენსიო შენატანის გადახდა დასაქმებულებს დააკისრეს. ამის შესახებ განცხადება საპენსიო სააგენტოს დირექტორმა ლევან სურგულაძემ გააკეთა. მისი ინფორმაციით ჯერჯერობით არავის მიუმართავს, რომ დამსაქმებელმა აიძულა მისი წილი საპენსიო შენატანის გადახდა, ან რამე მსგავს ფაქტს ჰქონდა და ადგილი, თუმცა თუ მოქალაქე მიმართავს, სააგენტოს აუცილებლად ექნება შესაბამისი რეაგირება. ცხადია, დიდი კორპორაციები
ასე არ იქცევიან და პირიქით ისეთი მაგალითებიცაა, როდესაც დასაქმებულის ნაცვლადაც დამსაქმებელი ხდის 2%-იან შენატანს, თუმცა თუ მოხდება დარღვევა, კომპანია 500-დან 1000 ლარამდე დაჯერიმდება, განაცხადა სურგულაძე. ტრამვაი თუ მეტრო ტრანსპორტის რომელი სახეობა სჭირდება და გამოადგება თბილისს, ეს დისკუსია ისევ დღის წესრიგში ბრუნდება, რადგან დედაქალაქის მერმა მთავრობის დღევანდელ სხდომაზე განაცხადა, რომ თბილისის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმის შესყიდვაზე ტენდერი გამოცხადდება. როგორც კახაკალაძემ განმარტა, ურბანული მობილობის გეგმის ფარგლებში დედაქალაქში სატრანსპორტო მიმართულებით სპეციალური კვლევა ჩატარდება და ამის შედეგად გაირკვევა ქალაქის რომელ რაიონებში განსაკუთრებით საჭირო საზოგადოებრივი ტრანსპორტის განვითარება და ეს ტრამვაი იქნება თუ მიწისზე და მეტრო. ორივე მიმართულებით საუბარს დავით ჯავახონია განაგრძობს. დავით, საღამომშვიდობის გისმენთ. საღამომშვიდობისა. თბილისის მდგრადი ურბანული მობილობის გეგმა ეს იგივეა, რაც სატრანსპორტო მასტერპლანი, რომელიც სწორედ აზიის განვითარების ბანკის დაფინანსებით უნდა მომზადდეს. მერიის ინფორმაციით, ტენდერის გამოცხადებიდან 10 თვეში დედაქალაქს ახალი სატრანსპორტო გენერალური გეგმა ექნება, რომელიც 10-ვე რაიონს დაფარავს და ზუსტ სურათს დადებს, სად არის საზოგადოებრივ ტრანსპორტზე ნაკლები ხელმისაწვდომობა. თუმცა გარდა ამისა, დოკუმენტი მოგცემს ინფორმაციას იმის შესახებ, რამდენი ახალი ხიდი, გვირაბი ან გზა არის თბილისში საჭირო. ამ ყველაფრის შემდეგ მერია გადაწყვეტს ტრანსპორტის რომელი სახეობა უნდა განვითარდეს, ტრამვაი თუ მიწისზე და მეტრო. ჩვენ გვინდა რომ ჩავატაროთ კვლევა და რაიონები, სადაც ტრანსპორტის ნაკლებობა არის და პრობლემას წარმოადგენს, რომ კვლევის შედეგად მივიღოთ სრული სურათი თუ რისი გაკეთება არის საინტერესო. შეიძლება ეს იყოს ტრამვაი, შეიძლება იყოს მეტრო, მაგალითად დიღმის მიმართულებით არის სერიოზული მოსაზრება იმის, რომ არის შესაძლებელი მეტროს, მიწისზე და მეტროს პროექტის განხორციელება. არის საუბარი ასევე იმ წინა კვლევებზე, რომელმაც უნდა განსაზღვროს მათ შორის ზოგიერთი მიმართულებით ტრამვაისა თუ მიწისზე და მეტროს, ასე ვთქვათ, ოპტიმალური დაგეგმარების საკითხები. სატრანსპორტო საკითხებს თბილისის ახალ გენერალურ გეგმაშიც ეთმობა დიდი ადგილი, ჩვენ მის ავტორს ვესაუბრეთ. მერამ მოლქვაძე აღნიშნავს, რომ გენგეგმა თბილისის მთავრობას 3 სატრანსპორტო კორიდორის განვითარებას თავაზობს, დიდი დიღმიდან უნივერსიტეტის მაღლივი კორპუსის მიმართულებით, შემდეგ უნივერსიტეტიდან ილია ჭავჭავაძის გამზირის გავლით ორთაჭალის ავტოსადგურისკენ და კიდევ ერთი წერეთლის გამზირის გასწვრივ. მერამ მოლქვაძის აზრით ამ კორიდორებიდან ერთიც რომ განვითარდეს და იქ ელექტროავტობუსი ან ტრამვაი დაინიშნოს, უკვე დიდი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება საზოგადოებრივი ტრანსპორტის მხარდაჭერის და ქალაქის სატრანსპორტო სქემის განახლებისთვის. პირველი ეტაპისთვის შესაძლებელია იყოს ეს ელექტროავტობუსი. თუმცა რაკიღა კორიდორი ჩამოყალიბებული იქნება, იქ შეიძლება ტრამვაიც გატარდეს, რაკიღა ქალაქს თუ კი ექნება ფინანსური საშუალება. ტრამვაის გადაყავს 3-ჯერ მეტი მგზავრი ვიდრე ავტობუსი, იცით? ამიტომ ტრამვაი გაცილებით უკეთესი ტრანსპორტია. ეკოლოგიურად სუფთა, რაკიღა ბევრმა ევროპულმა ქალაქმა ის გზა გაიარა, ალბათ თბილისისთვისაც იქნება კარგი. შეიძლება ამ კვლევამ სწორედ ეგ დაადასტუროს, რომ ძალიან კარგია ტრამვაი თბილისში. ტრანსპორტის სხვადასხვა სახის უპირატესობებსა და ნაკლოვანებებზე არაერთი კვლევა აქვს ჩატარებული ორგანიზაციას ურბანული ლაბორატორია, ამიტომ რადგან მერია განსაკუთრებით დიდი დიღმის მიმართულებით ფიქრობს ახალი ტრანსპორტის განვითარებაზე, ან ტრამვაის, ან მიწისზე და მეტროს სახით, ჩვენ ურბანული ლაბორატორიის ხელმძღვანელს გიორგი ბაბუნაშვილს შევაფასებინეთ ეს არჩევანი. მისი ინფორმაციით, მიწისზე და მეტროს 1 კილომეტრიანი ხაზის მშენებლობა დაახლოებით 50 მილიონი დოლარი ჯდება. ამავე მანძილზე ტრამვაის დანიშვნა კი 15 მილიონი. რაც შეეხება გამტარ უნარიანობას, ბოლო კვლევები აჩვენებს, რომ ტრამვაი ამ მხრივ ორჯერ ჩამოუვარდება მეტროს, თუმცა იქიდან გამომდინარე, რომ დღეს გზავრთან აკადის მომსახურებას ტრამვაი ეყოფა, გიორგი ბაბუნაშვილი ფიქრობს, რომ ქალაქმაც მის სასარგებლოდ უნდა გააკეთოს არჩევანი. ამასთან ურბანული ლაბორატორიის ხელმძღვანელი აღნიშნავს, რომ მეტროს ხაზის მშენებლობა გაცილებით უფრო დიდ დისონანსს ქმნის ქალაქში მისი პარამეტრებიდან გამომდინარე, ვიდრე ტრამვაი. აი ამ უპირატესობის ფონზე რაც არის ფინანსური, რაც არის ინფრასტრუქტურული, რელიეფის თვალსაზრისით, ურბანული განვითარების თვალსაზრისით, თუნდაც ვიზუალური თვალსაზრისით, ტრამვაი ვიმეორებ მხოლოდ ორჯერ ჩამორჩება მეტროპოლიტენს გამტარ უნარიანობის თვალსაზრისით.
და ეს ჩამორჩენაც რაც არის საათში 1 მიმართულებით 22,000 მგზავრი სრულიად საკმარისია ჩვენ ახლა არსებული მონაცემებით ახლა რაც გვაქვს ვიყენებთ 2016 წელს ჩატარებულ შინამეურნეობების კვლევას თავისუფლად ყოფნის ეს დიღმის მიმართულებას ერთად რომ ასე ვთქვათ ერთხას მოაბა ტრამვაი თუ მიწისზე და მეტრო ამ კითხვას წელს მერია პასუხს ალბათ ვერ გასცემს, თუმცა უკვე არსებულ გეგმებს რაც შეეხება, როგორც დღეს კახა კალაძემ განაცხადა სამგორი ლილოს მიმართულებით მეტროსადგურის მშენებლობის პროექტზე ტენდერში გამარჯვებული კომპანია უახლოეს დღეებში გამოვლინდება. კომპანია პროექტს წლის ბოლომდე მოამზადებს და ამის შემდეგ უკვე ტენდერი სამშენებლო სამუშაოებზე გამოცხადდება. ბექა შენ თუ გაქვს დათო ამ კითხვაზე პასუხი ტრამვაი თუ მიწისზე და მეტრო? მეც არ მაქვს ამ კითხვაზე პასუხი, თუმცა ვეთანხმები ამ შემთხვევაში, აი თუნდაც ერთ-ერთი ბოლო კვლევის ავტორს და ასე ვთქვათ იმ ორგანიზაციას, რომელიც მუშაობდა ამ მიმართულებით, რომ ტრამვაი ამ შემთხვევაში შედარებით უფრო მოქნილი იქნება თბილისისთვის, მისი მასშტაბებიდან და ურბანული განვითარებიდან გამომდინარე. ეს არის ჩემი აზრი და ალბათ უფრო მოუხდება კიდეც ქალაქს. ხო, აქ ალბათ იმას იქნება დამოკიდებული ტრამვაი თუ მიწისზე და მეტრო, რომელი უფრო შედარებით იაფიც დაждდება, იმიტომ რომ რეალურად ორივე მათგანი არის. და როგორც ამბობენ, იაფი ჯდება ტრამვაი. იყოს ტრამვაი მაშინ. კი ბატონო. მადლობა დათო ჯალაღონიას ჩართვისთვის. ჩვენ განვაგრძობთ ეთერს. მარჯვენა საჭიანი ტაქსები 2021 წლის 1 იანვრიდან აიკრძალება. ამის შესახებ თბილისის მერმა კახა კალაძემ დედაქალაქის მთავრობის ხდომაზე განაცხადა, როგორც კალაძემ აღნიშნა, ტაქსების საინიციატივო ჯგუფთან მეორე პრობლემურ საკითხსაც მიიღწეულია შეთანხმება და მარჯვენა საჭიანი ტაქსები B კატეგორიაში 2020 წლის ბოლომდე დარჩებიან. თბილისის მერის თქმით, საინიციატივო ჯგუფთან შეხვედრები მომავალში გაგრძელდება, რადგან დედაქალაქის მთავრობა სატრანსპორტო და პოლიტიკის რეფორმის ფარგლებში კიდევ არაერთი სიახლის დანერგვას აპირებს. Flexi Arena კონცერტების გამართვისთვის 6.5 მილიონიან შესყიდვაზე ნებართვა სიტყვა საკონცერტო დარბაზის მიერ წარდგენილ დოკუმენტში არაა მითითებული, თუ რომელი შემსრულებლის ჩამოყვანა დაგეგმილი ცნობილია მხოლოდ ის, რომ ღონისძიებაზე ლეგენდად ქცეული შემსრულებლების ჰონორარი ბიუჯეტს 4.5 მილიონი ლარი, ხოლო ტექნიკური და სხვა სახის სამუშაოები 2 მილიონი ლარი დაუჯდება. გამარტივებული შესყიდვის დასაბუთებაში მითითებულია, რომ არტისტები და დიჯეები ტენდერებში მონაწილეობის მიღებით დაინტერესებულები არ არიან, ამიტომ მათთან პირდაპირი კონტრაქტები უნდა გაფორმდეს. 2019 წლიდან გლდანის ხიდებისა და მის მიმდებარე ტერიტორიაზე ახალი პარკის მშენებლობა დაიწყება. ეს ინფორმაციას დღეს თბილისის მერმა გააჟღერა. დიღმის ჭალები ასე ჰქვია პროექტს, რომლისთვისაც 11 მილიონი ლარია გამოყოფილი. მისი დასრულება კი 2 წელიწადში გეგმება. გენერალურ გეგმაში საუბარია იმაზე, რომ აუცილებელია საკალათო პარკების მშენებლობა და ერთ-ერთი ასეთი არის დიღმის ჭალები, განაცხადა კალაძე. მისი ინფორმაციით პროექტი უკვე არსებობს და უახლოეს დღეებში მშენებლობაზე ინტერესთა გამოხატვა გამოცხადდება. საქართველოს ეროვნული უნივერსიტეტი სეუს ორგანიზებით სტუდენტებისათვის მასშტაბური დასაქმების ფორუმი გაიმართა, სადაც 140 საათამდე კერძო თუ საჯარო კომპანია იყო წარმოდგენილი. ფორუმზე სტუდენტებს საშუალება ჰქონდათ გასაუბრებოდნენ მათ მომავალ დამსაქმებლებს და მიიღოთ ინფორმაცია სხვადასხვა სახის სტაჟირებისა თუ ვაკანსიების შესახებ, როგორც უნივერსიტეტის წარმომადგენლები აცხადებენ, ღონისძიება ყოველწლიურ ხასიათს ატარებს. წელს ჩვენ 150-ზე მეტ საქართველოს შრომის ბაზარზე წარმატებულ კომპანიას მასპინძლობთ. მსგავსი ხასიათის აქტივობები ძალიან მნიშვნელოვანია უნივერსიტეტისთვის, მისი პროგრამის და საბოლოოდ მისი კურსდამთავრებულთა შრომის ბაზარზე კონკურენტუნარიანობისთვის. ჩვენი წარმატება მეტწილად იმ მოთხოვნებით უნდა განპირობებოდეს, რასაც შრომის ბაზარი გვიყენებს. აქედან მსგავს წარმატებულ კომპანიებთან თანამშრომლობა ჩვენი უნივერსიტეტის განვითარების ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ფაქტორია. მსგავსი დასაქმების ფორუმები ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის იქიდან გამომდინარე, რომ საშუალებას გვაძლევს ფორუმის ფორმატში შეხვდეთ სტუდენტებს პირისპირ, გავაცნოთ რა მოლოდინები გვაქვს მათგან და ასევე გავიგოთ რაც თავარია რა სურს ჩვენგან, რომ შემდეგ მოვახდინოთ ადაპტირება მათ მოთხოვნებთან შესაბამისობაში. ძალიან დასაფასებელია, რომ სეუ ასე ზრუნავს თავისი სტუდენტების კარიერულ განვითარებასა და ზრდაზე. დღეს ანუ ერთ სივრცეში ძალიან ბევრი განსხვავებული პროფილის მქონე კომპანიამ მოიყარა თავი. მგონია, რომ ნებისმიერი იპოვის სამსახურს ისეთ, როგორიც მას უნდა და რომელიც მის კვალიფიკაციას და რაღაც გამოცდილებას უფრო აამაღლებს. საქმის კურსი ამით დასრულებულია. მადლობა ყურადღებისთვის. ხვალ შევხვდებით ერთმანეთს. ნახვამდის.